ახლავე ექიმს დაურეკო. ნინო, შემოდი. ნინო, ჩვენ ბავშვი ჯერ არ შემოიყვანო. რა არის გოგო? რატომ უნდა მოვიდე? კომპიუტერი გააკეთა? არა გოგო, არა კომპიუტერი გააკეთა, დენმა დაარტყა სასწრაფოდ შემოდი და სასწრაფოს დაურეკოთ. ვაიმე და უკვე სახლეც დაულურცდა ისე ტკივა ალბათ. რა ხდება? ვაიმე, რა მოხდა? რატომ დაარტყა დენმა? სასწრაფოდ მითხარი! ჯერ არ თქმა სასწრაფოს დაურეკო და რო გამჯანმრთელდება, მერე გეტყვი ყველაფერს, ვახ. მოვდივარ მამიკო და დედიკო. არ მოხვიდე შვილო, ჯერ არ მოხვიდე. რაღაცას ვაკეთებთ, სიურპრიზს გიმზადებთ. შვილო, არ მოხვიდე! მამამ რაც გითხრა ზუსტად ეგრეა, ჩვენ ხომ არ მოგატყუებთ. გამარჯობა ექიმო, კაცს დენმა დაარტყა და თუ შეიძლება მობრძანდეთ. კომპიუტერს მიკეთებდა და უესრად დენმა დაარტყა. კარგით, აუცილებლად მოვბრძანდები. დაურეკე უკვე ექიმს და ეხლა მალე მოვა. უფ, რა კარგია გამიხარდა. სანამ ექიმი მოვა, მერე შემიძლია დაგეხმარო, ყველაფერს გავაკეთებ. არ გვინდა ჯერ არაფერი, ექიმი რომ მოვა ის დამეხმარება, ვაიმე ყველაფერი როგორ მტკივა. მოვედი, თქვენ დამირეკეთ რო თქვით რომ ცუდად არის კაცი, მალე მობრძანდითო? კი, მე დაგირეკეთ, ვერ ხედავთ? კაცს, აქ რომ ცუდად არის და დენი რომ არის წარწყული, კომპიუტერიც გაფუჭებულია. მოშველეთ მალე პაციენტს. კარგით, ახლავე ვუშველი. კარგი, სრულიად გამოჯანმრთელდა. გამაყუჩებელიც გავუკეთე, ვაფშე ყველა წამალი რაც სჭირდებოდა. ეხლა შეუძლია ფეხზე წამოდგეს. წამოვდგე უკვე ექიმო? კი, წამოდგი, ოღონდ ნელა. კარგით. მადლობა ექიმო რომ მომარჩინეთ. მადლობა ექიმო, ეს კაცი რომ მოარჩინეთ, ამ სიკეთეს არ დაგივიწყებთ. ნეტა რა მეშველება ამ კაცის ხელში, სულ ყოველ დღე, ყოველ წამს რო ერთ და იგივე სიტყვებს გაიძახის, არ მობეზრდა მაინც, ახლა აი მე ვიცი რასაც იტყვის. დამაცადე ქალო, არა მომასუნთქა ვახ. შენ რა გინდა მე რას ვილაპარაკებ საერთოდ? მე რასაც მინდა ვლაპარაკობ. კარგი, მე ჩემი მოვალეობა შევასრულე, ამიტომ უნდა დაგემშვიდობოთ. აბა წავედი. ნახვამდის ექიმო. ნახვამდის ექიმო. ნახვამდის. უფ, წავედი ეხლა მე ჩემ სახლში დავისვენო. რას ქვია წახვედი? კომპიუტერი ხო არ დაგავიწყდა, ჩემ გამოცდილებაც არ გაქვს და მომოდიხარ. არ უნდა იცოდი საიდან გარტყავს დენი და საიდან და ცუდად რო იყავი ეხლა აღარ გითხარ. დოზი გააკეთე, თუ კიდე დენი დაგარტყავს, სხვას მოძებნი და შენ ფულ აქეთ გამოგაწვე ფულს, მე კი არ მოგცე. კომპიუტერი უკვე გავაკეთე, მე ჩემი მოვალეობა შევასრულე. შენ კიდე იცოდე, ვის უნდა ეჩხუბო და ვის არა. პროფესიონალი ვარ კომპიუტერების გაკეთებაში. თუ პროფესიონალი ხარ, მაშინ ისიც უნდა იცოდე, სად უნდა შეყო ხელი და სად არა და სად დაგარტყავს დენი და სად არა. შენ რანაირი პროფესიონალი ხარ? უბრალოდ გაგიმართლე ახლა და გააკეთე. წაეთრე აქედან, მე შენ აღარასდროს აღარ დაგირეკავ კომპიუტერის გაკეთებაზე, სხვას მოვძებნი. კარგი, მივდივარ, ო? უფ, რა კაია, კაცო, არ მომაშორე, ძაღლი კაცი სახლიდან. უფ, მართალი ხარ, არ მოშორდა ეს ძაღლი კაცი. მშველა, ორი წუთი დაგველოდე. ისე ბავშვს საჩუქარი ხო უნდა უღიროთ, რო რაღაცა გიმზადებთ ეხლა რო შემოვა და რო არაფერი დახვდება, ხო ეწყინება. მიხვდება რომ ვატყუებდით და რაღაცა სხვა ხდება. ესე მართალია ბიჭო. მაგრამ ეხლა როგორ უნდა გამოვიტყოთ, რომ ბავშვი იქიდან არ გამოვიდეს და ვერ მივხვდეთ, რომ ჩვენ სახლიდან წავედით და რაღაცა ვუყიდეთ. არ ვიცი, რავი, მოვიგონებთ მანამდე. ისე მოვიფიქრე, რაც უნდა ვუთხრათ. შვილო, შვილო! რა გინდა მამიკო? ჩიფსები რა გვიდევს? გამოიტანე თუ გინდა, ჭამე და მულტფილმებს უყურე ერთი ორ საათიან მულტფილმს, რასაც გინდა უყურე. თუ გინდა ბოლო ხმაზე აღრიალე. კარგი? კარგი მამა. წავედით გოგო ჯერ გამოვიტყოთ, ბავშვი წავედით. ნეტა არ იტყვის გულში კაცო ბავშვი, როგორ მოხვდაო ეგეთი რაღაცეები მithres რომ რასაც გინდა აკეთეო. ხო კაი, თუ აღარ უნდა დაგვკარგოთ, წავიდეთ. ის ჩავდე მულტფილმი უკვე. ცოტა ხნის შემდეგ. მოვიდი იცინი კაცო, თან ეხლა ოთახში უდევს ბავშვს საჩუქარი და ვერ ხვდება. უკანა შესასვლელიდან დავდეთ და ალბათ ისე როლებშია მუხლი რომ ვერც კი ხვდება, რომ ჩვენ დავდეთ უკვე იქ საჩუქარი და არც იცის ალბათ. მართალი ხარ, არ ეცოდინება. წამო ეხლა ბავშვს გავძახოთ. აბა თუ ნახა საჩუქარი ან უთხრათ რომ ნახოს რა რაც მიუტანეთ. კარგი დავუძახოთ. შვილო, შვილო. ხო მამა, რა არის? საჩუქარი ნახე, რაც გაგიმზადეთ. არ ვინახია რა არის? ხო და ეხლა შენ ოთახში დევს და ნახე აბა თუ მოგეწონება. ე რა მაგარი PlayStation 5-ია! მადლობა მამა, მოდი უნდა ჩაგეხუტო. დედიკო, შენც მოდი. ვაიმე როგორ გამეხარდა, მოდი ერთად გავხსნათ. მოდი ჩაგეხუტო. მოგეწონა შვილო? კი, ძალიან. კარგია რომ მოგეწონა. შვილო, ეს ყველაფერი შენთვის გავაკეთეთ. მადლობა დედა და მამა. არაფრის. დედა და მამა, ამ სიკეთეს არ დაგივიწყებთ. ე შენ რა ჩემ სიტყვებს იღებ შვილო? მომიტოვა აქ ჩემი სიტყვების აღება. ვაიმე შვილო, შენც გადაგედო მამაშენის ვირუსი? რა ვირუსი ქალ ეხლა არ მინდა ჩემოგაწყა. რა ის ვირუსი შენ ჯარზე ხო ხარ? ვირუსი არა ისა კიდე. უბრალოდ ჩემი საუბარია, მიჩვეული ვარ და ვამბობ ხოლმე. შემოგარწყა ეხლა ერთი გემრიელი. აი, კაი, აღარასდროს გეტყვი. რას არ მეტყვი? რას და ვირუსს. აა ხო, აღარ მithra. აგერ მამა გავხსენი, მოვაწყე ყველაფერი და ეხლა ვთამაშობ. ვაიმე რა მაგარია, ჩემი ოცნება ავიყინე. PlayStation 5 ვიყიდე. ხო შვილო, კარგია რომ მოგეწონა. უწევით, უი, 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 ეხლა ახალი ამბები იწყება, სადაც რო შევხედე, მაშინ გამახსენდა. წავედი დროზე. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ახალ ამბებს და დღეს საქართველოში ციხიდან გამოუშვეს ერთი პატიმარი, რომელმაც ბავშვი გაიტაცა, როდესაც ხეზე იყო გაჭედილი, ჩამოიყვანა და გაიტაცა. ეგ კაცი დააპატიმრეს და ეხლა კი გამოუშვეს. ამით კი გამშვიდობებით ნახვამდის. ვაიმე ეს რა მოხდა? ის კაცი როგორ გამოუშვეს? სამოდავმა უნდა მიესაჯათ. ეს როგორ დაუშვეს? ვაიმე ეს რა გააკეთეს? კარგი გოგა, მე წავედი მაღაზიაში, საჭმელი გამოგველია და უნდა ვიყიდო. კარგი, მიდი წადი. ო, შევედი მაღაზიაში, კაცო. ვა, გამარჯობა! ნახე ვინ გაიჩიტა ჩემი კაი, მარტო ხარ? კი, მარტო ვარ და რამე პრობლემა გაქვს? ანუ ვინ ხარ შენ? ხო და ეგრე ციხიდან გამომიშვეს და ეხლა შენ დაგირყავ ვიღაც მაღაზიაში ხოლო ვიღაც ვერცა და მოდი. არ წამიყვანო, ყველაფერს გოგას ვეტყვი. რო წაგიყვან და რომ მოგკლავ, მერე როგორ გაეტყვი გოგას, ყველა უჭკუო, მე როგორ მხვდება თქვენ სად სადავებო, სად ისწავლე და წამოეთრიე ეხლა მალე შენ. იარე! იარე! აი აქ დაგირხევა შენ. მაინც მოგიღებ ბოლოს. მე მთლიან დედამიწას გავანადგურებ და ყველას დაგერხევა. აი ეგრე ღეში ხარ! გოგა რომ მოვა, მერე ნახე შენი გაღიმული სახე. გოგა ვერასდროს ვერ გიპოვი. აი ეგრე მაგარად დაგერხევათ ყველას და მთლიანი დედამიწა ჩემი უნდა გახდეს. ვერავის ვერ დაგითმობ ამ დედამიწას. უკვე ეს ჩემი უნდა იყოს, ჩემი აფეთქებული დედამიწა. რა ლამაზი გახდება რომ ავაფეთქებ დედამიწას. ეს რა? ჩემი შვილი ვერ მოინელე და ხო ჩემთან მოხვედი? ხო, შენ მაგრად დაგერხევა ეხლა. ეხლა მე წავალ შენ ქმარს გვერდზე მოგიწვენ და მერე ნახავ ორივენი აქ რო იწვევით ვერავინ ვეღარაფერს გააკეთებთ. თა შენ დაბმული ხარ და ვეღარ ჩადგები ფეხს. ისე შვილო, ამდენი ხანი დედაშენმა შენი რას აკეთებს? რა ვეღარ იყიდა ეს საჭმელი? ასე იცი ხოლმე ყოველთვის დიდი ხანი არჩევს საჭმელებს რა. არ ვიცი მამა სად არის ამდენი ხანი. ალბათ ეხლა მალე მოვა. შეიძლება უკვე გზაშია და მოდის. აბა გადავიხედო ფანჯრიდან ვნახო აბა მოდის თუ არა. კარგი მამა გადაიხედი, აბა მიდი ნახე თუ მოდის. შვილო, დედა შენის ტელეფონი ძირკდია და სად წავიდა, ტელეფონი ხო არ დაიკარგა. სად არის საერთოდ? ვინმე ხო არ გაიტაცა? საიდან მოგაფიქრა დედას გაიტაცებენ? შეიძლება დაუვარდა და ნომუა გზაში იპოვის. ან რვა მოვა ჩვენ უთხრათ და მერე მოდი ამოუტანე ჯობია. ამოუტან და რომ მოვა მერე მივცეთ, არ დაიკარგოს. აბა სად მიდიხარ? შენ ცოლს ეძებ? ჰა-ჰა-ჰა. სად წაიყვანე ჩემი ცოლი? შენ მოიტაცე? შენ იდიოტო კა. ხო, მე მოვიტაცე, რამე პრობლემა გაქვს, ხა შენც მოგიტაცებ და მერე შენ შვილს მივხედავ, გაიგე? ვერაფერიც ვერ გავიგე. ამოეთრიე ეხლა მალე. კაი, გამოყვე, ფეხები არავის მოჭამ, წამოდი აბა. შვილო, დამელოდე ცოტა ხანი ამ კაცს პრობლემას მაუგვარებ და მერე მოვალ. და სიურპრიზი, შემოდი, ნახე შენი ცოლი თუ მოგენატრა უკვე. ვაიმე, ნინო, დროზე ხა უნდა წავიყვანო. აბა სად მიგყარ? ჰე, შენ ვის ჩაარტყი? მოდი აქ ღიპით უნდა დაგაჯახო, კიდე პალმებში შეტაგდე შენ. ეგრე, ეხა გაგხსნი ნინო და წავიდეთ სახლში. კაი, გამხსენი მალე დავიღალე, შექოჭული ვარ ერთ ადგილას. ადექი ეხლა ნინო მალე. მადლობა გოგო რომ მიშველე. ის კაცი კიდევ შენი ღიპით შეაგდე პალმებში. ძალიან დიდი მადლობა. არაფრის, მე იმ კაცს არასდროს არ ვაპატიებ. ეხლა კიდე დააპატიმრო და დაპატიმრება აღარ უნდა, იქ პალმაზე დარჩეს და აღარ ჩამოვიყვან. გაიგე? ნუ ხო, ეხლა წამოდი სახლში მალე, ბავშვი მარტოა დარჩენილი და მალე წავიდეთ რა. მოვედით შვილო, აგერ რაღაცა პატარა პრობლემა გვქონდა და მოვაგვარეთ. მამა, ცოტა ინგლისური მიჭირს და რომ მომამზადო შეიძლება? კი შვილო, ახლავე მოგამზადებ. აი შვილო, მოგამზადებ, მაქვს მასწავლებლის ნომერი. ცოტა ხნის შემდეგ. გამარჯობა, თქვენ დამერეკეთ ხო? აი მოვედი მე მასწავლებელი. დიახ, დიახ, მე დაგირეკეთ. რომელი ბავშვი უნდა მოვამზადო? აი ეს ჩემს წინ რო დგას. კარგი, ახლავე მოვამზადებ ინგლისურში და თქვენ თუ შეიძლება გაბრძანდით ამ ოთახიდან. ამ ოთახში არა, სხვა ოთახში უნდა მოვამზადოთ. კარგი, როგორც თქვენ გნებავთ. აი, აი წამობრძანდით და. წამოდი შვილო, შენც წამომყევი, ხო? შენ გამზადებს, მე კი არა. რა კარგი ოთახია, აბა სად არის? გირა, მოდი ტუალეტში. მაგიდა არის. ტუალეტში. მოვამზადებ. აქ უნდა მოამზადოთ, მე გავალ. კარგით. ბრძანდი ჩემო ახალო მოსწავლე. წამოდი მას. აი იმ მაგიდაზე, ჩვენს პირდაპირ რომ არის, აი იქ უნდა მომამზადოთ. კარგი. შვილო, რა არის? რა ნელა იქცევი, რას ზაზინობ? მე ეგეთი ნელი მოსწავლე კი არ მჭირდება, ცოტა სხარპი და სწრაფი ძმა. რა ხდება? ეხლა მოვიდა ბავშვი და უკვე აჩხუბები? რაღაცა არ მომწონს შენი მასწავლებლობა. არა კაცო, რა ვეჩხუბები, წავიქეცი და ცოტა მუხლი ვიტკინე, გალურჯებული მაქვს. არ დაქცეურა მამა, მეჩხუბებო, მალე ამოალაგე წიგნები, ასეთი მოსწავლე მე არ მჭირდებაო. გააგდე რა, არ მინდა მე ასეთი მასწავლებელი. სხვა მომიძებნე. რას ქვია არ გინდა და რა სხვა მოგიძებნოს? შენ რა შეურაცხყოფას? ეთრიე ახლა შენ მასწავლებელო მე ჩემ ბავშვს ვინც აჩხუბება, მასეთი მასწავლებელი არ მჭირდება. ნინოს შეკითხვაც არ მინდა, უკვე არ მომწონს ხარ. გაეთრიე მალე. წადი იქედან, წადი. შენ რა შეურაცხყოფას მაყენებ? ხო, კაი, წავალ, არ მჭირდება თქვენნაირი უზრდელი თავხედი ისინი, რა ქვია, ადამიანები. მალე.